აჭარაბეთი მომხმარებელს სიახლეს თავაზობს. დღეიდან პოკერმა ინტერნეტ სივრციდან რეალურ ცხოვრებაში გადმოინაცვლა ნებისმიერ მსურველს საშუალება აქვს ტოტალიზატორ აჭარაში მივიდეს და პოკერი თავად ითამაშოს. ახალი სერვისის პრეზენტაციას აჭარაბეთში მათი ხშირი მომხმარებლები, მეგობარი და წარმომადგენლები დაესწრნენ. ლაივ პოკერის გარემო და დიზაინი აჭარაბეთის კოლექტივმა შინაურობრივი და კომფორტული შეარჩია. აჭარაბეთ პოკერონი გახსნილი ჩატარდება ქეშ გეიმები, ისევე როგორც ტურნირები, იგი გახსნილი არის ყველა მსურველისთვის. რაც შეეხება აჭარაბეთ პოკერ რუმს, მისი კონცეფცია არის ძალიან მსგავსი თავად ონლაინ ვირტუალური ვერსიის აჭარაბეთ პოკერის. ინტერიერი დიზაინი არის ძალიან კომფორტაბელური. ძალიან საინტერესოა რეალურად, თუმცა იმის გამომდინარე რომ არ ვარ აზარტული, ალბათ ეს თამაში ვერ ჩამიგდოს, მაგრამ მიხარია რომ ეს რაღაცები იხსნება და ვითარდება. უამრავი ადამიანი რომელიც აქ იმყოფება, მე დარწმუნებული ვარ, რომ ხშირი სტუმარი იქნება.